თითქმის ორი კვირა არჩება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის არჩევნების გამართვამდე. რეგისტრაცია უკვე დაწყებულია და 26 იანვარს დასრულდება. პარტიის მოქმედი თავმჯდომარის ნიკ ამელიას განცხადებით, რეგისტრაციის გახსნიდან 24 საათში უკვე 3000-ზე მეტი ამომრჩეველი იყო რეგისტრირებული. რაც შეეხება ხმის მიცემას, ეს პროცესი 28 იანვარს დაიწყება. არჩევნებში 4 კანდიდატი მონაწილეობს: მოქმედი თავმჯდომარე ნიკ ამელია, ასევე ლევან ხაბეიშვილი, გიორგი მუმლაძე და ნონა მამულაშვილი.